როგორც ციცით, ხელისუფლება მააყირავა პირდაპირ მნიშვნელობით მოლაპარაკებების მაგით და დაიჭირა ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი გიგი უგულავა და რაც ყველაზე გასაოცარია, დაიჭირა ისეთ საქმეზე, აი, სოფლიოში არ არსებობს ამის პრეცედენტი, რომ ერთი და იგივე საქმეზე გაასამართლონ სამჯერ ადამიანი. ეს არ ვიცი, დიქტატურას უკვე ცილდება ეს, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება. რაც შეეხება აქციებს, დაანონს და აქციები, აი ეს 50 დღე იქნება მოსამზადებელი პერიოდი. 4 აპრილს დაინიშნება გრანდიოზული აქცია და აი ამ იქამდე გაგრძელდება პროტესტი, სანამ არ დავამთავრებთ აი ამ დიქტატურ ივანიშვილს.